ეზარ ნიუსი არის გულო მაყურებლებო, დღეს გვექნება უშუალოდ გასაუბრება, ანუ ინტერვიუ ერთ-ერთ მოქალაქესთან ამ შტატის და მოდი გავესაუბროთ მას. <coughs> გამარჯობა მეგობარო, გესმით ჩემი ხო? კი ბატონო. პირველ რიგში მოდი უშუალოდ თქვენ თავზე გადავიდეთ, რას გვეტყოდით თქვენ შესახებ? წარმოგვიდგენით თქვენ თავი. ერთი ორი სიტყვით. მე ვარ ემანუელ ფერნანდეზი, 33 წლის და მაქვს რაღაც მცირე ბიზნესი რა, ეს არის რა. კონკრეტულად რისი ბიზნესი? ანუ კინო ნაყინის თემაში ვარ, ანუ ძრავი ფილმები, ისეთი რა. აჰა. კი ბატონო. მოდით უშუალოდ გადავიდეთ თემაზე, თუ რა ხდება დღეს კრიმინალებსა და სამართალდამცავებს შორის. არიან თუ არა საშუბაში მომრავლებულები კრიმინალები და უმკლავდებიან თუ არა სამართალდამცავები ამას. თუ შეიძლება ერთი ორი სიტყვით რო დამახასიათოთ. კი, მომრავლებულები არიან, თავის წასვლები არიან, ესე ვთქვათ. თავის როგორ გითხრა? თავის ჭკუაზე დადიან რა. ნუ ეხლა მაგათი ტერიტორია და ესეთი ექნება მათ. და სამართალდამცავებთან შეეხება ცოტა მხარ აკლიათ რა. შემთხვევაში. აჰა, ესე იგი ვერ უმკლავდებიან ამას. კი, ეგრე გამოდის რა. შესასვლელი არის გუბერნატორი და ყველა ვაფშე მთლიანი მთავრობა. აჰა. კი ბატონო. მოკლედ.